ან ბავშვების სკოლაში სკოლიდან გამოყავს თუ ბაღიდან არ ვიცი მე მგონი ძალიან ცუდი დრო შევარჩიე თუ ვინმე ხართ ჩამსავით და მიწერეთ საშინლად მცვივად მაი ვერ აგიხტართ ისა მცვია მაგრამ ვერაფერი ვერ მოუხერხე მერთო რატო ხართ ასეთი უზრდელი აღარ ქვია ვაიმე მეც სასტიკად მცვივა და ვერაფერი ვერ ვიპოვე ისეთი რომ მომიყვაროს ეს პრობლემა ნუ აშკარა ჩამპუნები არ მშველის ესე იგი ზედაპირული პრობლემა არ არის უფრო შინაგანად ამ ვიტამინებითაც ვიჭყიპავ თავს და ეგეც არ მშველის და რა მე ხო არ მჭირს ნეტა მეც ვერაფერი ვერ მოუხერხა საერთოდ რა არის საშველი ვერ ხვდები არა ასე არ აქვს მეც ბევრი რა ცადეო ნუ ესე იგი მარტო არ ყოფილიო და თქვენც აქ პრობლემა გაქვთ დააგაც ой არა და ნუ მანდ უფრო არის ხარისხიანი ვიტამინები და წამლები ვიდრე საქართველოში შემოდის მეც ეს თეგრა ფიქრობ რა მე ხო არ წის მე და რო ამიტას ხოლმე ფიქრები და შიშები ძალიან ვისტრესები მე და ყოველი ბანაობის შემდეგ განსაკუთრებით სულ ცუდხასიათზე ვარ. იმიტომ რომ გონია რამე ხვარჭირს, ძიმდენი თმა ჩამოდის, აღარ მინდა. თმა როგორ გავიზარდე, არ ვიცი, ბუნებრივად მეზრდება. ფიქრობ, სიგრძის ბრალიც არის, იმიტომ რომ ძალიან გრძელი მაქან წელს ქვემოთ არის. მაგრამ არაფერი შველისო. მოკლედ ამ კოვიდმა მე კოვიდიც მაგ გადატანილი მაგასაც ვაბრალებ, მაგრამ კოვიდამდეც არ ვუჩიოდი. ადრე არ მჩიოდა ხოლმე და ბოლო პერიოდია ძალიან შემომეჩვია და შესაბამისად თმაც დამითხელდა. აი მე ყველას ეს ფიქრები გვაწუხებს, ესე იგი მარტო არ ვარ. წაკისეთი ფიქრობ რომ აი გარეგნულად უფრო არ არის ეს პრობლემა რა შინაგანად მოდის განარას ვიკვებებით არა ვიტამინებს ვიღებთ ამ საჭმლისგან ეს წამლებიც კიდე რავი სულ ტყუილია საქართველოსში განსაკუთრებით ისეთი დაბალი ხარისხის ვიტამინები შემოდის და იმ ხელათი მაღალი ფასი არის გაბერილი საერთოდ არაფერს არ აკეთებს. აი გეფიცები 1-2 წელიწადია ვიტამინებით ვიჭყიბები. მაი შანსი, ანუ აზრი არ აქვს რა, ისე ვიგებ ჯერ უარესი თუ არა. არა, შვილი არ მყავს. ხო და რა მოხერხო არ ვიცი. ექიმთანაც ვეყავი, ექიმმა ვიტამინები დამინიშნა. არა ასრი არ აქვს. მე მგონი საერთო პრობლემა არის. ყველას პრობლემაა დღეს დღეობით ეს. იმიტომ რომ რა ვიცი, ყოველ მეორეს თმაც ვა. ახლა რაღაცა ვიყიდე. თინა რომ არის შალიკაშვილი, მაგან გაუწია რეკომენდაცია, თვითონაც ძალიან ცვიოდა თმები და რაღაც ვიტამინებს გაუწია მოკლედ რეკომენდაცია და ვიყიდე გუში. ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ თუ მომეწონა თქვენს გეტყვით. ხო, მაგის მერეც ძალიან ემართებათ ხოლმე თმის ცვენა, მაგრამ
მე ეგ არ მჭირს, ეგ პრობლემა არ არის ჩემი და ვერ გავიქ. კონში და ვერ ცოტა სქელით მომკვდა. ვაიმე, იცი როგორ სქელით მომკვდა ეს რა. ეხლა ეს არის ძალიან დათხელებული. მე უბრალოდ მიფულდება თმა და თითქოს მას ჩანს რომ სქელია, თორე ანუ არ არის რეალურად სქელი. ორი კინკილა. მაგრამ აი მართლა ვისაც თხელი თმა, ძალიან თხელი თმა. ხო, გაგიტი. სალამეს ველაპარაკებოდი და მე მათაც გაეთიშეთ და უჯდეთ ტელეფონი და დამილაგეთ მეგობრებო, მეგობრებო. ლაივში შემოდიარ ხოლმე, ჩემ მეგობრებს არ უგდებს და ხო არ იცით რისი პრობლემა არის, ვინც არ კვირთ ამაში. ხო, მე კი ეს თემებზე მინდოდა რომ საუბარი დამეწყო, მაგრამ არავინ არ შემოვიდა. რამე სიკი უნდა გააკეთო. გუშინ რამდენიმე ყურებ და ძალიან ბევრი. ეს აღარ არის ჩანს. მინდოდა რომ დამეანონსებინა, მაგრამ სულ თქვენად წავალ ახლა გავალდა. ესენ როგორ? რა გადავაზიარ ბაბა? აა, ჩემი ლაივი. თქვა და გადავაზიარე. მერე? მადლობა. მერე თავის გადაზიარდება ხოლმე?